ადამიანები, რომლებსაც არაფერი არ დაგუშავებია კანონის სრული დაცვით, გვინდოდა რომ ნაძვისხეს თუ შემოგეულოდა, აი მეორე მხარეს, ნაძვისხეს მეორე მხარეს დავდგარიყავით. ქუჩაკაცი გამოიძახეს პოლიციელები და გადაადგილების უფლებას გვიზღუდავენ. კონსტიტუციურ უფლებას გვიზღუდავენ აქ მყოფ ადამიანებს. არავის არ ეგონოს ის, რომ ვინმე საშობაო ღონისძიებას გმოობს ან რამე თავი პროტესტის ადრესატი არის სალომე ზურაბიშვილი. ის სალომე ზურაბიშვილი, რომელმაც საარჩევნო კამპანია დაიწყო იმით, რომ როგორ დავიწყეთ ომი საქართველო და შესაბამისად ზურაბიშვილი და რატომ დღეს გადაწყვიტა რომ დაიწყოს მასკარადი აქედან.